მშვიდობისა, ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე, როგორც არავის სხვა. პრემიერის საუბრები საქართველოს ეროვნულ ინტერესებზე ევროპელ ლიდერებთან, როგორია კოპენჰაგენის სამიტის შედეგები. დიდი ფულის შემოდინების გაშიფრული სქემები და ყალბი ამბების გამავრცელებლები გიყვებით ოპოზიციის სქემებზე და გეგმებზე. უსაფრთხოების და სტაბილურობის გაძლიერება ევროპის კონტინენტზე, ეკონომიკური და ენერგეტიკული თანამშრომლობის პერსპექტივა. მთავარ გამოწვევებზე მსჯელობდნენ ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტზე 47 ქვეყნის ლიდერები, მათ შორის საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ყველგან ვსაუბრობთ ჩვენს ეროვნულ ინტერესებზე, როგორ უნდა წავიწიოთ წინ ევროინტეგრაციის მიმართულებით, განმარტა ირაკლი კობახიძე. მთავრობის მეთაურს ჰქონდა კომუნიკაცია საფრანგეთის პრეზიდენტთან, გერმანიის კანცლერთან, ესპანეთის პრემიერთან, ასევე დანიელ კოლეგასთან. გაიმართა შეხვედრები ევროპის საბჭოს და ეუთოს გენერალურ დივნებთან. საქართველოს შეუერთდა საფრანგეთის ინიციატივას ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ ევროპული კოალიციის ჩამოყალიბების შესახებ. პანელური დისკუსიის ფარგლებში ირაკლი კობახიძე მისაუბრა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ და სატრანზიტო შესაძლებლობებზე, აღნიშნა, რომ საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა ქვეყანას საშუალებას აძლევს შუა დერეფანში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სატრანზიტო კარიბჭის ფუნქცია შეასრულოს. სამიტის შეჯამებისას პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ კოპენჰაგენში არაერთმა მაღალი რანგის ლიდერმა გამოთქვა მზაობა გადახედოს ურთიერთობებს საქართველოს ხელისუფლებასთან, გაიხსნას დისკუსია ყველა იმ თემაზე, რაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის სწრაფვას ევროკავშირისკენ. არჩევნების წინ რადიკალებმა ყალბი ამბების გავრცელების ჩემპიონატი მოაწყვეს, მთავარი სამიზნე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტია. ჯერ იყო და აქციების დაშლის გეგმა გამოაქვეყნეს და გვარწმუნებდნენ, რომ სპეცრაზმის მოქმედების სქემა იპოვეს, თუმცა პრეზენტაციაში ფოტოების წაშლა დაავიწყდათ. ერთ-ერთ ფოტოში ასახულია პარლამენტის კარი, რომელიც ასეთ მდგომარეობაში რამდენიმე წელია აღარაა. შესაბამისად ტრიუკი ჩაიშალა. შემდეგი ნაბიჯი ეგრეთ წოდებული დამრღვევების სიის გასაჯაროება იყო. სპეცია სინამდვილეში ცესკოს შედგენილია, წვდომა კი საარჩევნო კომისიის ოპოზიციონერ წევრებსაც ჰქონდათ. ფოტოების ზემოთ მიწერილია საარჩევნო უბნები და სიაშია გედედეს გარდაცვლილი თანამშრომელი, რომელიც მკერავად მუშაობდა. მრავლად არიან წარმოდგენილი ქალებიც, მათ შორის რამდენიმე საპენსიო ასაკსაა მიღწეული, თუმცა ოპოზიცია გვარწმუნებს, რომ ეს დამრღვევების სიაა. ამ ამბებამდე რამდენიმე დღით ადრე ჩაიშალა კიდევ ერთი გეგმა, რომელიც თავის მხრივ უბნებზე შევარდნას და არჩევნების ჩაშლას ითვალისწინებდა. იდეის ავტორი ზვიად კუპრავა ახლა კანონის წინაშეა პასუხისმგებელი. საქმე ისე მიდის, რომ ბოლო ვერსიაში პატა ბურჭულაძე, ბაჩო ახალაიასა და მურთაზ ზოდელავას სელფების იმედად რჩება, თუმცა სიტუაციის გადაზღვევაზე ნაცმოძრაობა უკვე მუშაობს და თარიღებით ჟონგლიორებაც დაწყებულია, თუ კი აქამდე 4-ში 8 საათზე ხელისუფლება უნდა გადაებარებინათ, წითლიძემ ნარატივი შეცვალა და ახლა აქციაზე მიწვეულებს ეუბნებათ, რომ ბრძოლას 5 ოქტომბერსაც გააგრძელებენ. ველოს მდგომარეობა კი იმდენად დამძიმდა, რომ პარტია საკუთარ კვლევას მალავს, თუმცა წარუმატებლად. ჩვენმა კოლეგებმა უკვე მოიპოვეს ინფორმაცია გამოკითხვის შედეგების შესახებ. ირკვევა, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევა იაგო კაჭკაჭიშვილმა მოამზადა, ქრონიკის ზარებს მან დღეს არ უპასუხა. მონაცემები კი, რომელთა გასაჯაროებაც ხაზარაძის გუნდმა ვერ გარისკა, ასე გამოიყურება. ლელოს დაკვეთით ჩატარებულ კვლევაში, როგორც პარტიულ, ასევე კანდიდატების რეიტინგში ქართული ოცნება ლიდერია. კითხვაზე ამ შაბათს რომ ტარდებოდეს მუნიციპალური არჩევნები, თბილისის მერობის რომელ კანდიდატს მისცემდით ხმას, კახა კალაძეს აქვს 61.1%. ლელოსა და გახარიას საერთო კანდიდატს 25.3%, იაგო ხვიჩიას 7.3%. რაც შეეხება პარტიულ რეიტინგებს, ქართული ოცნება ქვეყნის მასშტაბით ყველგან ლიდერობს, მისი რეიტინგი 60%-ზე მეტია. რაც ეხება მეთოდოლოგიას, პირისპირ ინტერვიუს მეთოდით გამოკითხულია 1500 რესპონდენტი, ცდომილება პლუს-მინუს 2.5%-ია. კვლევა სექტემბერში საქართველოს მასშტაბით ჩატარდა. და კვლავ ჟონავს ინფორმაცია ოპოზიციის ფინანსების შესახებ. სუსი რადიკალური პროცესების დაფინანსების ახალ სქემას სწავლობს, სადაც მთავარ როლს რამდენიმე უნივერსიტეტი და მათ შორის მიხეილ სააკაშვილის დედის უმაღლესი სასწავლებელი თამაშობს. ფარას კანონის გვერდისავლის მცდელობები ასე გაიშიფრა. საზღვარგარეთიდან თანხა ჯერ შერჩეულ სასწავლო დაწესებულებებს ერიცხებათ, ხოლო შემდეგ უნივერსიტეტები ეგრეთ წოდებული ფრანკლინის კლუბის მსგავს ორგანიზაციებში რიცხავენ და ბოლოს ფული ბენეფიციარებამდე მიდის. მეორე მხრივ ასევე მუშაობს ეგრეთ წოდებული ტაილანდის სქემა. სუსის ხელმძღვანელის თქმით, ტაილანდში ერთ-ერთი ქვეყნის საელჩო ანტიჩინური მიზნებისთვის საქართველოში კონკრეტულ ადამიანებს აფინანსებს, სინამდვილეში კი ეს თანხა ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართულ რადიკალიზმსა და რევოლუციურ მიზნებს ხმარდება. მას შემდეგ, რაც დეკლარირების ვალდებულება გაჩნდა, მიზნებიც გაიშიფრა. პარალელურად უკვე ცნობილია, რომ რადიკალური ოპოზიციის მესვეურები გამალებით ეძებენ ადამიანებს პოლიციის და განსაკუთრებით სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომელთა რიგებში, მათ შორის იმ ადამიანებში, რომლებაც ზვიად ხარაზიშვილთან ერთად დატოვეს სპეცდანიშნულების რაზმი, რომ დიდი თანხის სანაცვლოდ ოპოზიციის სასარგებლო პოლიტიკური მოწოდებები გააკეთონ. Გარეძალების ამ მცდელობაზე კიდევ ერთხელ შეუტიონ ქვეყნის დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს. ქართული ოცნების დამფუძნებელმა და საპატიო თავმჯდომარემ ღია წერილში ისაუბრა, როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობს, 4 ოქტომბრის არჩევნებში იღებ ჩამოხსნილი მტრები არეულობის და სახელმწიფო გადატრიალების მოწყობის შესაძლებლობას ხედავენ, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოებას ისტორიული გამარჯვებიდან 13 წლის შემდეგ 1 ოქტომბრის იდეალების დაცვის თვალსაზრისით კიდევ ერთი გამოცდა ელის. დღეს ბრძოლის ხაზი მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნებაზე გადის, რაც განვითარების უკეთესი მომავლის ერთიანი საქართველოსკენ მიმავალი ერთადერთი გზაა, წერს ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ოცნებაში აღნიშნავენ, რომ მმართველი პარტიის დამფუძნებლის წერილში აისახა ის რთული გზა, რომელიც გუნდმა 2012 წლის შემდეგ გაიარა. პრემიერ-მინისტრმა ყურადღება გაამახვილა გუნდის შიგნით არსებულ გამოწვევებზე და გაიხსენა ბიძინა ივანიშვილის მიერ ამომრჩევლისთვის მიცემული ერთგვარი პირობა, რომ ნაბიჯები გადაიდგმებოდა კორუფციის წინააღმდეგ. შესაბამისად, ვმუშაობთ, რომ აღმოიფხვრას კორუფციის არათუ შემთხვევები, არამედ რისკებიც კი, აღნიშნა ირაკლი კობახიძემ. პარლამენტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ 13 წლის წინ ქართულმა ხალხმა დაამარცხა ხელისუფლება, რომელიც ყველაფერ ქართულს ებრძოდა და სხვების გეოპოლიტიკურ თუ სხვა სახის ინტერესებს საკუთარ სამშობლოს წირავდა. ან ვაგრძობთ ეთერს და ვიწვევთ სტუმრად პარლამენტის თავმჯდომარეს. მთავარი სასაუბრო თემები იქნება ბუნებრივია მოახლოებული არჩევნები და რადიკალი ოპონენტების გეგმები. ორი დღე არის დარჩენილი აი მნიშვნელოვან თარიღამდე, 4 ოქტომბერი, რა მოლოდინები არის მასთან დაკავშირებული? საღამო მშვიდობისა ბატონო შალვა. მადლობა რომ ჩვენი სტუმარი. მადლობა, მართლაც სულ ორი დღე გვაშორებს ამ არჩევანს, რომელიც საქართველოს ყოველმა მოქალაქემ უნდა გააკეთოს. რა ტიპის არჩევანია ეს? მიუხედავად იმისა, რომ თვითმმართველობის საკითხები, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაინც უფრო მეტია დატვირთვა ამ არჩევნების. თქვენ აი როგორ შეაფასებთ ამ პოლიტიკურ მოცემულობას, რომელიც გვაქვს დღეს? მოგესალმებით, საღამომშვიდობის, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმებით ჩვენს ამომრჩევლებს. ორ დღეში ზეგ ამ დროს ჩვენ უკვე გვეცოდინება არჩევნების შედეგები, მათ შორის იმის წყალობით, რომ ქართული ოცნების მიერ შემოღებული იქნა ელექტრონული მთვლელები, რომელიც საარჩევნო უბნების დახურვისთანავე ფაქტობრივად 1 საათის განმავლობაში უკვე შესაძლებელს ხდის, რომ ვიცოდეთ არჩევნების შედეგები. მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და უპირველეს ყოვლისა მადლობა გადაუხადო ქართულ ხალხს, ჩვენს ამომრჩეველს, რომელთან ერთადაც გავიარეთ ეს საარჩევნო კამპანია. გამომდინარე იქიდან, რომ საქმე ეხება ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს, რა თქმა უნდა, ბევრი სპეციფიკაა ყველა რეგიონის, ყველა მუნიციპალიტეტის, ამიტომ ჩვენი კანდიდატები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, პარლამენტის წევრები ყველა ჩართული იყო აქტიურად იმისთვის, რომ ამომრჩეველამდე მიეტანათ მთავარი სათქმელი, რაც ჩვენი ამომრჩეველებისთვის გვაქვს გასული 4 წლიდან გამომდინარე თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, საპარლამენტო არჩევნების შედეგებიდან და ბოლო ერთწლიანი პერიპეტიებთან დაკავშირებით და მომავალ 4 წელთან დაკავშირებით და მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც ჩვენ მხარდაჭერა გამოგვიცხადა და ორ დღეში მივა საარჩევნო უბნებთან და ურნებთან გააკეთებს თავის არჩევანს და მინდა ყველა მოქალაქეს გადაუხადო, მიუხედავად იმისა, ეს ჩვენი ამომრჩეველია თუ სხვა პარტიის, ვინც ამ მთავარ დემოკრატიულ პროცესში იღებს მონაწილეობას. ვინაიდან ჩვენ ვხედავთ, რომ მათ შორის დღეს და ამ მხრივ გარკვეული ჭეშმარიტების მომენტიც დგება, როდესაც სულად კრისტალიზდება პოლიტიკურ NGO სივრცე საქართველოში და ვხედავთ ჩვენ საით არის დემოკრატიული ძალები და საით არიან ანტიდემოკრატიული. არჩევნები მონიშნულია როგორც სამიზნე თავდასხმის, იმიტომ რომ პოლიტიკური სპექტრის ნაწილი ამბობს, რომ ეს არის რუსული სპეცოპერაცია, რომელიც უნდა ჩაიშალოს. აი რისკებზე რას გვეტყვით? არის თუ არა რეალური საფრთხე? უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ეხლა ერთი მომენტიც არის მნიშვნელოვანი, რომ გარკვეული საარჩევნო ციკლი იკვრება. შარშან ოქტომბერში ჩვენ ავირჩიეთ პარლამენტი, დეკემბერში ავირჩიეთ პრეზიდენტი, ახლა ავირჩიეთ თვითმმართველობებს და შემდეგი 3 წელი არ იქნება არჩევნები და იქნება შესაძლებლობა, რომ არჩეულმა ორგანოებმა ხალხის მანდატით განახორციელონ ის პოლიტიკა, რომელიც საარჩევნო დაპირებებით იქნა გაცემული მოსახლეობის მიმართ. რაც შეეხება არჩევნების ჩაშლას, ხომ პარადოქსი არის ერთი რამ, ნუ ჩვენ ჩვეული ვართ ეხლა ჩვენი ქართველი შიდა რადიკალების მხრიდან ამგვარ განცხადებებს, ეხლა ეს არ არის პირველი არჩევნები, როდესაც ასეთ ისტერიას თესავენ მიხეილ სააკაშვილი ხა ამჯერად ციხიდან, თუმცა მანამდე აი გაგვიმხილა კიდევაც, რომ 2020 წლის ოქტომბერში თურმე ის კატერით მოდიოდა, მოაპობდა შავი ზღვის ტალღებს და სხვა შორის თავადაც აღიარო ერთ-ერთი ევროკავშირის ტერიტორიიდან და უნდა ჩავეძიოთ ჩვენ ერთი რომელი ევროკავშირის ქვეყანა გვიწყობდა ასეთ რამეს და გვახსოვთ მაშინ ყოველი არჩევნები ეს იყო კარს მომდგარი შემოდგომასავით საარჩევნო შემოდგომაზე მიხეილ სააკაშვილს უნდა და რატომღაც მოდგომოდა კარს და ეს ისტერია ცნობილია. თუმცა ამ არჩევნებში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეხლა ვნახეთ ღიად გამჟღავნდა ის გარე მხარდაჭერა, რომელიც საქართველოში ანტიდემოკრატიულ ძალებს აქვს. ჩვენ ვნახეთ, რომ 4 ოქტომბერს არჩევნების პარალელურად და არჩევნების მიმდინარეობისას ნაციონალურ მოძრაობას დაანონსებული აქვს ძალადობრივი აქცია არჩევნების ჩაშლა და ამას სოლიდარობა გამოუცხადა. აი ალბათ რა ვიცი, არჩევანი რო ქონოდა ბევრი ნებისმიერ მოქალაქეს ვერასდროს ვერ მიხვდებოდა ვინ გამოუცხადა სოლიდარობა. ევროკომისიის პრეს-სპიკერმა სოლიდარობა გამოუცხადა არჩევნების დღეს ძალადობრივი აქციის ჩატარებას. ამაზე მეტი სირცხვილი და სკანდალი რა უნდა შეემთხვას ბრიუსელს, ვიდრე ეს არის და ეს არ არის შემთხვევითი წამოცდენა არ არის. ჩვენ მოვისმენთ ეს ბოლო დღეებია NGO-ების, რომელიც დღეს ბრიუსელიდან ფინანსდებიან ძირითადად, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა შეწყვიტა მათი დაფინანსება და მართალია ბოლომდე არ ვიცით მათი წყაროები, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის ბრიუსელი ან ევროკავშირის რომელიმე წევრი. არასამთავრობო ორგანიზაციების NGO-ების წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ისინი არ მიდიან არჩევნებში ან მონაწილეობას არ იღებენ როგორც ამომრჩევლები. ეს აი აბსოლუტურად თავდაყირა აშიშვებს რა მოცემულობა გვიდგება მაშინ არჩევნების საღამოს და არჩევნების შემდგომ პერიოდში, ანუ სქემას, რომელსაც თქვენ აღწერთ და რომელზეც უკვე დიდი ხანია ხელისუფლება საუბრობს, ეს მოქალაქეებისთვის ცნობილია, ასევე ცნობილია ის განცხადებები, რომელსაც თქვენი ოპონენტები აკეთებენ 4-ში 8-ზე რომ ხელისუფლებას გადაიბარებენ. რეალურად ამ ფაქტორების გათვალისწინებით რა მოცემულობა დგება ქვეყანაში 4 ოქტომბრის შემდეგ? უკვე ეს აზრის რომ დავასრულო, ესე იგი შესაბამისად ამ NGO-ებმა ამ დღევანდელი მოცემულობით და თავისი ამ განცხადებით საბოლოოდ მოახდინეს საკუთარი თავის დისკვალიფიკაცია ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორიდან. წერტილი, მათი NGO-შნიკობა დამთავრებულია მას შემდეგ, რაც ვთქვეს, რომ ისინი მონაწილეობასაც არ მიიღებენ არჩევნებში როგორც ამომრჩეველი და ამითი დისკვალიფიცირებული არიან მათი დონორებიც. შესაბამისად, აი 4 ოქტომბრის შემდეგ, სადაც კი სადმე გაჭაჭანდებიან საერთაშორისო გამჭვირვალობები, ისვედები და მსგავსი NGO-ები, ისვედზე არ ვიტყვი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მისმა ხელმძღვანელმა თქვა, რომ ის მივიდა და მონაწილეობას ხმას მისცემს. სხვა NGO-ები, რომლებიცაც ამათ ჰქონდათ საუბარი, რომ არ მივლენ როგორც ამომრჩევლები, სადაც გაჭაჭანდებიან. ვიცოდეთ, ეს არის ანტიდემოკრატიული რადიკალური NGO და მათი დონორები, როგორც კი გაირკვევა, ყველას უნდა ავაფაროთ სახეზე მათი განცხადებები, რომ ისინი არიან რადიკალების დამფინანსებლები. რაც შეეხება და იგივე ეხება, რა თქმა უნდა, იმ პარტიებს, რომლებიც არ მონაწილეობენ არჩევნებში. ვინც არ მონაწილეობს არჩევნებში და ვინც ღიად ცდილობს არჩევნების ჩასვლას, ის თავს აყენებს დემოკრატიის მიღმა. შესაბამისად, მათ მიმართ, რა თქმა უნდა, დემოკრატიამ, თავდაცვითმა დემოკრატიამ თავი უნდა დაიცვას ნებისმიერმა დემოკრატიამ. რაც შეეხება, ნუ დაანონსებულ საკითხებს, ხომ ხედავთ სინამდვილეში მათ ესე ვთქვათ, სასუწარკვეთი ლისტერიას. დღეს ჩვენ ვიხილეთ საინფორმაციო შტურმი, სხვათა შორის და იყო დღეს ამაზეც საუბარი, აბსოლუტურად კოორდინირებული საინფორმაციო შტურმი, რომელიც არ არის შემთხვევითი, არის ტიპიური ინსტრუმენტი ჰიბრიდული ბრძოლისა, საინფორმაციო ბრძოლისა, რაც ჩვენ ვიხილეთ დღეს რამდენიმე ფაქტი, მათ შორის ვნახეთ, რომ ONG-მ, რომელსაც აფინანსებს ბრიუსელი, რომელმაც სოლიდარობა გამოუცხადა ძალადობრივ აქციას, ONG-მ გამოაქვეყნა ძველი შარშანდელი განცხადება რამდენიმე მოსამართლეს, რომელსაც ასაღებდა როგორც ახალ განცხადებას. შემდეგ ვიხილეთ ერთ-ერთი ყოფილი მოსამართლის 3 წლის წინანდელი ისტორია, რომელსაც ის ყვება და ეს უკვე მეორე მედიამ, NGO-მ, სოციალური სამართლიანობის ცენტრის იყო მათ შორის წარმომადგენელი, ვინც ეს გაასაჯაროვა. ანუ ხედავთ უცხოეთიდან დაფინანსებულ მედია NGO-ს, უცხოეთიდან დაფინანსებულ NGO-ს, ხედავთ ხაზარაძის ტელევიზიას, რომელიც აბსოლუტურად კოორდინირებულად და ორკესტრირებულად საინფორმაციო შტურმს ახორციელებენ არჩევნების დაზიანების მიზნით. და ბოლოს ვიხილეთ მათ შორის ეგრეთ წოდებული სია, რომელსაც ისინი საუბრობდნენ, რომ უბრალოდ მანამდე იყო კიდე რაღაც ეგრე ვითომ გეგმა, სადაც ნუ ისიც კი არ იციან რომ პარლამენტი როგორ გამოიყურება და მისი ჭიშკრები, რა არა და ეს ნამდვილად მე ვიცი და მათ შორის ის ჭიშკარი რომ ეხლა სხვანაირად და ორმაგად არის გამაგრებული დაკავშირებული ზუსტად ამ შიდა ტერორისტების შემხედვარეს, რომ მოგვიწია გამაგრება ჭიშკრების და იქ არის 3 წლის წინანდელი ფოტოები და ნუ ამითაც გაიყიდა ეს ყველაფერი, თუმცა ეს სია, რომელიც ეგრეთ წოდებული სია, რომელზეც საუბრობდნენ თითქოს ეს არიან სპეცრაზმელები, სადაც ეს ის მაქსიმუმია, რა სიურპრიზების მოწყობაც შეეძლო თქვენს ოპონენტებს, იმიტომ მანამდე ამბობდნენ, რომ იქნება რაღაც სერიოზული თემები, რაღაც სერიოზული ჩარშანდელ განცხადებას, წვევანდელ განცხადებად რომ ასაღებენ და 3 წლის წინანდელ ვიდეოს ერთ-ერთი მოსამართლის ინტერვიუს წლევანდელს ახალ ამბად რო ასაღებენ. ნუ აი ამაზე იქით რა უნდა იყოს და ამ სიაზე მინდა ერთი მოკლედ ვთქვა. ნუ გარდა იმისა და ეხლაც ვუყურებდი სიუჟეტში, რომ ხა აღმოჩნდა, რომ თურმე ბებიები არიან სპეცრაზმელები და ასე შემდეგ და ის სია თავისთავად გასაგებია, რასთანაც გვაქვს საქმე. ეს არის სამორჩეველთა სია, ეგრეთ წოდებული სპეციები, რომელიც მათ შორის არის ხოლმე სამართალდამცავი ორგანოებისთვის ან სხვა ასეთ სპეცუბნებისთვის გამოყოფილი. სავარაუდოდ რაღაც ძველი სია აქვთ აღებული და ერთმანეთში არეულია. და გასაგებია, ვისაც აქვს ამაზე წვდომა აქვს ლელოს, რომელიც ცესკოში არის და მათ მიერ დამუშავებული არის და მე ვაქციოთ ყურადღებას რა მოხდა. მოხდა ის, რომ ვიღაც ლევან ბესელიას ანგარიშით, რომელიც არის ყალბი ანგარიში, დღეს გახსნილი და ერთი მეგობარი ყავს, ისიც ერთ-ერთი ცნობილი ჟურნალისტი, ამ ანგარიშზე დაიდო ეს სია. და შემდეგ ვითომ წყარო რო ყოფილიყო, სიამოვნებაში არის ყალბი ანგარიში, შემდეგ აიტაცა ხაზარაძის ტელევიზიამ, ვითომ ეს წყაროდ გამოიყენა და დაიწყო სპეცრაზმელების ძიება. მიუხედავად იმისა, ამ სიაში რა არის სწორი და რა არ არის სწორი, რა იყო განზრახვა და რა დავინახეთ ხაზარაძის ჟურნალისტები, რომლებიც ცდილობდნენ სახლში მიადგენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სხვა სამართალდამცავი უწყებების მებრძოლებს. სპეცრაზმელებს, რომლებიც ყოველდღე 24 საათი შუბს უშვენენ ტყვიას. როცა საუბარი არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტზე, ისევე როგორც სხვა სპეცდანიშნულების რაზმებზე, იქნება ეს უსაფრთხოების სამსახურში, ფინანსთა სამინისტროში, ეს არიან ადამიანები, აი შემდეგ კადრებში რო ხედავთ, ნარკოდანაშაულებზე რომ შეიპყრობენ დამნაშავეებს, ორგანიზებულ დანაშაულზე. ტერორიზმის მხრივ ახლახანაც რომ ითქვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომ გვაქვს საუკეთესო შედეგები, აი ეს ადამიანები არიან, ვინც ზრუნავს იმაზე, რომ გაუნებელყოფილი იყვნენ ყველა დამნაშავეები და შუბს უშვერენ ტყვიას ყოველ ჯერს, რომ მშვიდად ეძინოს ხაზარაძესაც, მშვიდად ეძინოს იმ დონორებსაც, რომლებიც ამ ყველაფერს აფინანსებენ. და რა იყო განზრახვა? რომ ამ ადამიანების პერსონალური ინფორმაციები გაასაჯაროეს და ფაქტობრივად გახადეს სამიზნეები დამნაშავეებისთვის, კრიმინალებისთვის, ნარკო დილერებისთვის და ტერორისტებისთვის გახადეს ქართველი ჯარისკაცები, სპეცდანიშნულის რაზმის წევრები გახადეს სამიზნეები ისინი და მათი ოჯახები. თქვენ ხო გახსოვთ მათი ყალბი ისტერიები თითქოს ქართული სამხედროების საბუთები აღმოჩნდა სადღაცა სხვაგან. აი ეხლა პირდაპირ ეთერში. ეს არის პირდაპირ ლელოს და ხაზარაძის დაკვეთით გაკეთებული ასე ვთქვათ, რაღაც კამპანია, რომლითაც და ეს უნდა დავიმახსოვროთ, ეს ასე არჩევნები ჩაივლის და ეს ამას ყველა დაუმახსოვრებს ლელოს, რაც მათ დღეს გააკეთეს. ისინი შეეცადნენ ქართველი სპეცრაზმელების, ქართველი პოლიციელები სამიზნედ გაეხადათ მათი პერსონალური მონაცემების და ინფორმაციის გამჟღავნებით, ისინი სამიზნე გაეხადათ ყაჩაღებისთვის, კვლელებისთვის, ნარკო მომაჭრეებისთვის და ტერორისტებისთვის. აი ეს არჩევნები ჩაივლის და ქართველი საზოგადოება სხვანაირადაც მოთხოვს პასუხს ამ პოლიტიკურ ძალას, რომლებიც ღალატობს საკუთარ ქვეყანას და ღალატობს საკუთარ ჯარისკაცებს. ეს არის ერთი დიდი სქემის შემადგენელი ნაწილი, რატო ვაზუსტებ ამ კითხვას, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ მანამდე ხაბეიშვილის მოწოდებები, რომ კონკრეტულ თანამშრომლებს ეუბნებოდნენ, რომ ისინი გადმოსულიყვნენ მათ მხარეს და ამისთვის მიიღებდნენ ჯილდოს. ასევე სხვა მსგავსი ტიპის განცხადებები კეთდება, მოვისმინეთ სუსის ხელმძღვანელის მხრიდან, რომ ეძებენ განსაკუთრებით მოქმედი პოლიციელების რიგებში ადამიანებს, ვინც ამას გააკეთებს. ანუ საბოლოო ჯამში რა შედეგთან მივდივართ და რა უფრო სწორად რა მიზანთან მივდივართ და რა იქნება შედეგი? არაფერი, ეს არის ისტერიის დათესვის მცდელობა და საინფორმაციო ხმაური. კიდევ ერთხელ, ანუ ეს ხო პირველად არ ხდება, გაიხსენეთ სააკაშვილი, აი კადრები ალბათ თვალწინ უდგას ყველას, თურქეთიდან საქართველოს საზღვარს რომ მოადგა, სარფთან რო იყო და იქიდან რო ჩართვებს აკეთებდა, აგე კატერიდან ჩართვებს აკეთებდა. ეს ზუსტად იგივე მეთოდია ნაციონალური მოძრაობის, რაც აქამდე იყო. ჩვენ უბრალოდ აქ სხვა განზომილება უბრალოდ სხვანაირად გამომჟღავნდა. ეს ადამიანები, ვინც ძალადობას აანონსებს, ვინც ცდილობს მოსყიდას პოლიციელებს, ვინც ცდილობს ძალადობაზე საუბარს. ეს ადამიანები, აი სულ ეხლა ხანს რამდენიმე დღის წინ მათი პარტიის თავმჯდომარე და წევრები ნაციონალური მოძრაობის იყვნენ ბრიუსელში საკუთარივე განცხადებით, ევროკომისიაში ჰქონდათ შეხვედრები და ევროპის სახალხო პარტიის რაღაც შეხვედრაზე გამოვიდნენ. აი ხომ აბსოლუტურად ვინ დაიჯერებდა რომ ასეთ აბსურდის თეატრში გვექნებოდა ჩვენ სერცე გვექნებოდა საქმე, რომ დღეს ფაქტობრივად ევროკავშირის დროშა ამ ხალხმა აქცია ძალადობის სიმბოლოდ. დღეს ხომ ასე აქამდე მიიყვანეს საქმე, რომ სადაც გამოჩნდებიან ევროკავშირის დროშით, იქ მოდიან ძალადობით. აი ეს გაუკეთეს ევროკავშირს და ბრიუსელს და ამას უხუჭავს თვალს ზოგიერთი ელჩი და მათ შორის ევროკავშირის ელჩი, რომ მისი დროშა, ევროკავშირის დროშა ამ ადამიანებმა აქციეს ძალადობის, ზიზღის და სიძულვილის სიმბოლოდ საქართველოში. ამ ჯგუფის მხარდაჭერის კიდევ ერთ მაგალითად შეიძლება განვიხილოთ სავარაუდოდ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, სადაც იქ ბევრი ჩანაწერია, მაგრამ საერთო თეზა ასეთი შეიძლება გამოვიტანოთ, რომ საქართველოში დემოკრატიის არსებობა დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, ხო? ეს უბრალოდ საინფორმაციო საბაბად არის გადმოგდებული ამ რადიკალური ოპოზიციისთვის თუ რაიმე სერიოზულ მნიშვნელობას თუ ანიჭებთ თქვენ. თავისთავად ესეც უკვე მარტივი ხო ყველა უკვე რა ვიცი მე გადაღეჭილი ხრიკი არის, რასაც ჩვენ ხედავთ რეზოლუციები არჩევნების წინ და ეს ყველაფერი არაფერი ახალი არ არის ამ დედამიწაზე და მათ შორის არც ეს მეთოდები არის ახალი. ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება. 612 წევრი ყავს ჯამში პასეს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, 65 ადამიანმა მისცა ხმა ამ რეზოლუციას. ესეც აჩვენებს ახლა ეს კი ცალკე მომენტი არის ახლა წარმოგიდგენთ პარლამენტში მაშინ კანონებს რო ვიღებდეთ 12 კაცი რო დაუჭიროს ხარი და ასე ვიღებდეთ პარლამენტი საერთოდ გაუგებარი პროცედურებია ეს კიდე სხვა საკითხია თუმცა ეს არის კიდევ ერთი მცდელობა ასე ვთქვათ რომ გარკვეულად მისცენ საწვავი ოპოზიციას და მისცენ რისთვის რა აქვს დაანონსებული აქაც ვინ იყო ინიციატორი იყო ევროპის სახალხო პარტია და ალდე ნაციონალური მოძრაობის და იმის რა ქვია დროას პარტნიორი პარტიები, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ ხომ ამ ადამიანებს არანაირი ემპათია, თანაგზნობა ქართველების მიმართ არა აქვთ. ეს არის აბსოლუტურად მშრალი პოლიტიკური გათვლები საკუთარი მარიონეტების დასმისა სხვა ქვეყნებში. აი ამას დაამსგავსეს სამწუხაროდ დღეს ევროპაში ზოგიერთმა პოლიტიკურმა ძალებმა ის მდგომარეობა, რასაც ჩვენ ვხედავთ. მოდით ვისაუბროთ ბრიუსელის როლზე ამ პროცესში, ევრობიუროკრატების უფრო კონკრეტულად. ის მოწოდება, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ და ევროკავშირის პრესპიკერმა ხარი დაუჭირა აქციის წარმომადგენლებს, მაგრამ რას ელოდებით სხვა რა ტიპის განცხადებებს ან ქმედებებს ელოდებით? მით უმეტეს, რომ თქვენი ოპონენტები ყოველთვის იმუქრებიან, რომ იქნება სანქციები ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლების მისამართით, იქნება მკაცრი შეზღუდვები, მათ შორის უვიზო ნაწილზე, რომელიც ეხება მოქალაქეებს. აი, რა მოლოდინი გაქვთ საბოლოო ჯამში და იქნება თუ არა ერთგვარი ტრიგერი 4 ოქტომბრის შემდგომი პროცესები? გააჩნია, გააჩნია თუ ევროპაში, ბრიუსელში გონიერად მოქმედებას გადაწყვეტენ ბოლოს და ბოლოს, ნაცვლად აი იმ გაუგებარი მოძრაობებისა, რასაც ჩვენ ხედავთ, რაც გასაგებია მეორე მხრივ, იმიტომ დღეს ევროკავშირს, ევროპას აქვს თავის პრობლემა. ის მიტოვებული იქნა თავის მთავარი რა გითხრათ, თავის მეურვის მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც იყო ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის მთავარი გამსაზღვრელი, თუ ევროპის ზოგადად მთავარი გამსაზღვრელი და რა ხასას დახაზავდა მისცემდა ამერიკა, ისე მოქმედებდა ევროკავშირი. ამერიკა დღეს დისტანცირდა, ამბობს თქვენ თავს თქვენ თვითონ მიხედეთ, აგერ უკრაინის ომის საკითხიც ევროკავშირის მხრებს დააწვა და როგორც არასრულწლოვანი გამოუცდელი ბავშვი, აი დაახლოებით ასე იქცევა ბრიუსელი დღეს ხელებს იქნევს და არასერიოზული არის მისი ქცევები. ამიტომ მე იმედი მაქვს უბრალოდ რომ დასერიოზულდება ბრიუსელის პოლიტიკა, მათ შორის საქართველოსთან მიმართ და დაფიქრდებიან საერთოდ რას აკეთებენ, როგორ იქცევიან და დემოკრატიას სცემენ პატივს. იმიტომ რომ როდესაც აქ პასუხი არის ორი, დღეს რასაც ვხედავთ ჩვენ ბრიუსელის პოლიტიკაში, არის ორი ახსნა აქვს ამას. ეს არის ან არაპროფესიონალიზმი, რაც მათ შორის ევროკავშირის საგარეო კომისრის დღევანდელი კომისრის სახით, რა თქმა უნდა, გასაკვირი არ არის, კაია კალას გულისხმობ, მისი გამოუცდელობა სახეზე არის და მეორე ეს არის მავნებლობა, რომელიც პირდაპირ შეიძლება არსებობდეს. ან მოკლედ ან არის არაპროფესიონალიზმი, ან არის მავნებლობა. რა თქმა უნდა, არც ერთი არ არის კარგი, მაგრამ იმედი ვიქონიათ, რომ ეს არის არაპროფესიონალიზმი და რამენაირად იქნებ გამოსწორდეს, ან თუ მავნებლობა არის, დარწმუნდებიან, რომ ვერ მოხდება აქ მარიონეტებით ჩანაცვლება სხვა ქვეყნებში. ამას აკეთებდნენ სხვა ქვეყნები და იმათმაც ხელი აიღეს ამაზე. მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებმა ტრამპის ადმინისტრაციამ პირდაპირ განაცხადა, რომ მათ არ აქვთ განზრახვებრივ სხვა ქვეყანაში ხელისუფლებები არ ნაცვლონ და რატომღაც ეხლა ბრიუსელმა მოინდომა დიდი ბიჭის როლის მორგება და მსოფლიოს პოლიციელობა და რეჟიმ ჩეინჯების მოწყობა, რაც ვხედავთ, რომ არც გამოზდით და არც სერიოზულად არ ჩანან. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ის შეცდომა, რომელიც მათ შარშან დაუშვეს, როდესაც საქართველოში არჩევნების შემდეგ შეეცადნენ და ამაზე მე დავწერე კიდევაც, რომ გარკვეულწილად შეეცადნენ ხელოვნური თამაშგარეში მოექციათ საქართველო და აღმოჩნდა, რომ და მათ შორის ქართული ოცნება და როგორც ხდება ხოლმე გამოუცდელ გუნდებში, ეს ხელოვნური თამაშგარე არ გამოუვიდათ და ქართული ოცნება კიდევ ერთ გამარჯვების გოლს გაისტანს ამასობაში. ამიტომ ფიქრობ, რომ უპირველეს ყოვლისა მათთვისაც მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის გეოგრაფიულად მათ შორის, როდესაც საუბრობენ ისინი ევროკავშირის ეკონომიკურ უსაფრთხოებაზე და ნუ გასაგებია ეხლა რომ ვთქვათ, ქალბატონი კალასი ან სხვები მათი გამოუცდელობით ეტყობა ამ გეოგრაფიაში ისე ვერ ერკვევიან, რომ გადაგვიფრენენ ხოლმე თავზე და ხიდების გავლებას ალბათ ჩვენს არ ვიცი როგორ აპირებენ ჩვენთვის გვერდისავლით, მაგრამ ფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში საღი აზრი გაიმარჯვებს იმ ხალხისა, რომელსაც გარკვეული გამოცდილება ამ ხრივ აქვს. იძლევა თუ არა ოპტიმიზმის საფუძველს ის დღის წესრიგი, რომელიც ჰქონდა კოპენჰაგენის სამიტს, რომელსაც ესწრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი და იქ საუბარი ეხებოდა ეკონომიკურ თანამშრომლობას, მათ შორის დაკავშირებადობას, სატრანზიტო ფუნქციას ქვეყნის, ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის კოალიციის მონაწილე გახდა საქართველო. გამოიკვეთა თუ არა ის წერტილები, ის თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, მთავარი თემები, რაზეც უნდა დაეფუძნოს სამომავლო პარტნიორობა ევროკავშირთან, უკვე მას შემდეგ, რაც მართლაც აღიარებული იქნება სუვერენიტეტის ის ხარისხი, რომელიც დღეს აქვს ქვეყანას. თავით არ თუ გამოიკვეთა, ეს არც არსად წასულა. ჩვენ ევროპასთან ინტეგრაციის მხრივ, ევროპის ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობის მხრივ, ყველაფერი გარკვეულია, ყველაფერი მათ შორის ასოცირების შეთანხმების ნაწილი სწორედ ეს არის და თავისუფალი ვაჭრობისას. ის რომ საქართველოს სარგებელი შეუძლია მოუტანოს ევროკავშირს დაკავშირებადობის კუთხით, მათ შორის ენერგომატარებლების მიწოდების მხრივ საქართველოს გავლით და დერეფნის შეთავაზებით ვაჭრობისთვის, ეს ყველაფერი ცნობილია და ამ მხრივ საქართველო საუკეთესოდ თანამშრომლობს ევროკავშირთან. ერთადერთი რამეზე ვერ ვთანხმდებით. ჩვენ გვინდა ქართულ ხალხს, რომ ჩვენ ავირჩიოთ ჩვენი ხელისუფლება. ბრიუსელში ზოგიერთს უნდა, რომ მათ დაგვინიშნონ ხელისუფლება. აი ეს უმარტივესი საკითხი, რომელიც წესით 21 საუკუნეში მარტივი უნდა იყოს, ამ საკითხს სამწუხაროდ ზოგიერთი ბრიუსელში უდგება თითქოს ეს იყოს 100 წლის წინანდელი ევროპა. და ჩვენ ამ ესეც არ უნდა დაგვავიწყოს. ევროპა ასეთი თეთრი და ფუმფულა ეს ბოლო 80 წელი არის. თორე მანამდე სხვანაირი იყო ევროპა. ევროპა გვახსოვს დამპყრობით ომებს აწარმოება, ევროპა გვახსოვს ერთმანეთში ომობდა, ევროპა გვახსოვს საშინელ საზარელ დანაშაულებს ჩადიოდა კაცობრიობის წინაშე. ეს ყველაფერი ევროპა იყო. და მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გვაქვს ჩვენ ის მდგომარეობა, როდესაც ღირებულებებზე დაიწყო საუბარი და 80 წელი ძალიან ცოტაა ისტორიისთვისაც, კონტინენტისთვისაც და ცივილიზაციისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ეს გამყარებული არის ეს ღირებულებები ევროპის კონტინენტზე. ამიტომ ზოგიერთებს ჯერ კიდევ 100 წლის წინანდელი ევროპული მენტალიტეტი აქვს, როგორც ჩანს, და ფიქრობენ, რომ სხვა ქვეყნებში შეუძლიათ ხიშტით და, რა ვიცი, ძალდატანებით საკუთარი ნება გაატარონ და აი ქართველებს მხრივ აქ მთელი პარადოქსი ის არის, რომ აქ დაეჯახნენ უბრალოდ, მოდიოდა მათგან სეტყვა და დაეჯახნენ ქვას. იმიტომ რომ სხვა რაღაცა ხდება. ჩვენ ვართ ერი, რომელმაც საბჭოთა კავშირის დაშლას არ დაელოდა და ჩვენ თვითონ გამოვიყავით საბჭოთა კავშირს, რაც ისედაც ჩანდა, რაც იყო. ეს სწრაფვა დამოუკიდებლობისკენ სუვერენიტეტისთვის იმდენად ძლიერია ქართულ ხალხში, რომ ახლა რომელიღაცა ქვეყნის რომელიღაცა მინისტრის, რომელიღაცა სპიკერმა მოინდომოს, გამოვიდეს და გვესაუბროს ელენე კარგი გოგოა და როგორ მოხდა მისი დაპატიმრება, ნუ აი ამ დონეზე რო ფიქრობენ ქართველ ხალხზე, ეს არის პრობლემა და მათ შორის სხვა კანონმდებლობის მხრივაც, აი დღეს ბრიტანეთზე იყო ერთ-ერთი ინფორმაცია, ამაზეც კარგად გამოჩნდა და ბარემ ამაზეც ვიტყვი, თუ შეიძლება. ამაზე ცალკე ვისაუბროთ, ევროკავშირზე ჩაგეკითხებით და ამისთვისაც მოგცემთ დროს ბუნებრივია. საინტერესოა რა, თქვენ რაზეც საუბრობთ, რო ევროპა მოეგება გონს. რა ვადაში უნდა მოხდეს ეს პროცესი, თუ კი ასეთი მოლოდინი გაქვთ და რა უნდა იყოს ერთგვარი ცვლილებების მთავარი ესე ტრიგერი? მე ვფიქრობ 4 ოქტომბერი ეს არის კარგი მომენტი იმისთვის, რომ კიდე ერთხელ ფართოდ გაახილონ თვალები ყველა ხმამაღლად მოსაუბრე ელჩმა და უცხოელმა პოლიტიკოსმა და ამ ფართოდ გახილი თვალებით ჩახედონ ქართველების არჩევანს. შემდეგ აიღონ ერთი წუთი, ჩაფიქრდნენ და ამის შემდეგ იმოქმედონ ისე როგორც ამას წესით ჭეშმარიტი ევროპული ღირებულება საუბრობს. კერძოდ, ის რომ პატივი უნდა სცენ დემოკრატიულ ლეგიტიმაციას ხალხისა და უნდა ესაუბრონ იმ ხელისუფლებას, რომელსაც ირჩევს ხალხი და არა ისე, რომ საკუთარი ნინიას ბაღი ეგონოს და საკუთარი საქართველო მოიწყონ. აქ ზოგიერთი რო აკეთებს მათ შორის უცხოელი პოლიტიკოსი თუ დიპლომატი, რომ თავი საქართველო აქვს მოწყობილი, პატარა ასე ვთქვათ, რაღაც წრე შექმნილი, ფულს უხდიან, აი ეს არის მათთვის საქართველო, ისინიც ამათ ტაშს უკრავენ, თქვენ ჭირიმე თქვენ გენაცვალე და უხარიათ ასე ერთმანეთთან ურთიერთობით და ამას შემდეგ აღიქვამენ წარმოაჩენენ საქართველოს. აი ეს არის საქართველო. აი ეს რომელიც გამოდის და ვიხილეთ მათ შორის მრავალჯერ როგორ უკრავენ ტაშს მოძალადეებს, როგორ უკრავენ ტაშს შიდა ტერორისტებს, შეგახსენებთ, რომ ბრიუსელი აფინანსებდა მოლოტოვის კოქტეილის კამპანიას ლაზარე გრიგორიადისი გამოუშვით ციხიდან. აი ამას აკეთებდა ბრიუსელი. წარმოგიდგენიათ, ეს ხო არანაირ კავშირში ევროპასთან არ არის. როგორ შეიძლება მოლოტოვის კოქტეილი დააფინანსო ევროკავშირის მოქალაქის ფულით? ამას რო აკეთებს და დღემდე ბოდიშერებს არ მოუხდია კი არა და არც გაწითლებულა არავინ ამის გამო. ისე ჩაატარეს, თითქოს ეს ჩვეულებრივი იყო, ნუ დაიწვა იქ ერთი ქართველი პოლიციელი, მერე რა, ნუ აი ეს აბსოლუტური ასე ვთქვათ, ცივი მიდგომა საკითხის მიმართ. ამიტომ ვფიქრობ მე, რომ 4 ოქტომბერი არის შესაძლებლობა, შანსი მათთვის, რომ აღიარონ უპირველეს ყოვლისა დემოკრატია და ეს ღირებულებები. დღეს დემოკრატიულ ღირებულებებს აცდენილი არის ბრიუსელი, აცდენილია ჭეშმარიტ ევროპულ ღირებულებებს, რომელიც კანონის უზენაესობას და დემოკრატიას გულისხმობს და მნიშვნელოვანია, რომ დაუბრუნდნენ ჭეშმარიტ ევროპული ღირებულებების კალათს. ბატონ შალვა, ბრიუსელი იმასაც ამბობდა, რომ თუ საქართველო არ დაუბრუნდება დემოკრატიულ განვითარებას, თავის დემოკრატიულ გზას, ამ შემთხვევაში გარდაუვალი იქნება გადაწყვეტილებების მიღება და ერთ-ერთ ასეთ გადაწყვეტილებად აი მაგიდაზე იდო, როგორც ამბობდნენ, ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვის დროებით შეჩერების საკითხი. იყო მოლოდინი, რომ განსაკუთრებით არჩევნების წინ გააქტიურდებოდა ეს თემა და შეიძლება გარკვეული გადაწყვეტილებაც ყოფილიყო მიღებული სწორედ არჩევნების წინ, მაგრამ ეს არ მოხდა. ეს საკითხი კვლავ დგას დღის წესრიგში. ნუ ვერ გეტყვით, რთული არის ახლა განსაჯო რა, როდის როგორ იფიქრებენ. კიდე ერთხელ, თუ იმოქმედებენ, დაუბრუნდებიან ევროპულ ღირებულებებს, დემოკრატიის პატივისცემას, ბრიუსელი თუ დაუბრუნდება, მაშინ რა თქმა უნდა ყველა ეს საკითხი დღის წესრიგიდან მოიხსნება. მაგრამ თუ კვლავ გადაწყვეტენ, რომ სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩაერიონ, სხვა ქვეყანაში საკუთარი მარიონეტების დასმის სურვილი ექნება, რა თქმა უნდა შეეცდებიან მოძებნონ ინსტრუმენტები ზეწოლის, მაგრამ მე მგონი ძალიან შემდეგ რა ფასი ექნება ასეთი ინსტრუმენტის? ნუ უბრალოდ, მაგრამ ამასაც ხო ხედავთ, ძალიან ბევრი ტყვია გაისროლეს ფუჭად. და ქართულმა ხალხმა აჩვენა, რომ ეს ფუჭი იყო ყველაფერი და ნუ არ ვიცი თუ რაღაც გონიერების ნაირსახეობა, გონიერების ნატამალი არის დარჩენილი და პოლიტიკური რაღაც შორშვრეტელობის სურვილი, ვფიქრობ, რომ მე მგონი ამ ხრივ წინ დახედულად, დაფიქრებულად უნდა მოიქცნენ. თუმცა კიდევ ერთხელ გამორიცხული იმ შემთხვევა, იმ ხრივ, რომ როცა ვხედავთ, რომ როდესაც სადაც ახლა მოლოტოვის კოქტეილის კამპანიას დააფინანსებს ბრიუსელი, იქ როგორ უნდა გამორიცხო რაიმე სხვა ურთიერთობები ამ ფაზაში გრძელდება, მაშინ რა ხდება? ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ დიალოგის ეშინიათ მათ, ვისაც აქვთ სუსტი პოზიციები. ჩვენ დიალოგის არ გვეშინია და ჩვენ დიალოგისთვის გახსნილ ვართ. ამას საუბრობთ ერთი წელია უკვე, რაც აი არჩევნების შემდეგ რამდენიმე დამარცხებულმა ელჩმა და რამდენიმე დამარცხებულმა პოლიტიკოსმა გადაწყვიტა, რომ საქართველო აერია. ერთი წელია ვსაუბრობთ, რომ მზად ვართ დიალოგისთვის, უნდათ დახურულ კარს მინდა, უნდათ საჯაროდ, უნდათ თბილისში, უნდათ ბრიუსელში, სადაც უნდათ, ყველანაირ დიალოგზე ვართ მზად, მზად ვართ ჩვენი გადაწყვეტილებები არგუმენტირება მოვახდინოთ, მზად ვართ მათ მიმართ ჩვენი კრიტიკა დავასაბუთოთ და საზოგადოება და ხალხი დაინახავს ძალიან კარგად სად დგას სიმართლე. და ეს ხო კარგად ვიცით, დრო რო გადის, ყოველ ჯერზე ხო ჩვენი სიმართლე გასაგებია. რა კომპრომისისთვის ხართ მზად? ეს არის ყველაზე მთავარი კითხვა, იმიტომ რომ წეგან ვახსენეთ ზუსტად ფარასკან პროექტი და ერთ-ერთი მთავარი კრიტიკა, რაზეც მოდიოდა ბოლო 2 წლის განმავლობაში ბრიუსელიდან თბილისისკენ, იყო სწორედ ეს კანონი, რომელიც ახლახანს ბრიტანეთმა უკვე მიიღო და უკვე ფუნქციონირებადია. საინტერესოა ამ თვალსაზრისით არის ხელისუფლება რაიმე ტიპის კომპრომისზე თანახმა? ჩვენ მზად ვართ, რომ ვაპატიოთ ის ცრუ კრიტიკა, რომელიც ამ კანონთან დაკავშირებით იყო და დავივიწყოთ ეს წყენა, რომელიც მათი ცრუ ნარატივებისგან მოდის. იმიტომ რომ შეუძლებელია რუსული კანონი. შეუძლებელია დღეს მე დავწერი კიდევაც ამასთან დაკავშირებით, რომ აი ასეთი არის ის სამყარო, როდესაც იუპიტერს და ხარად დაყოფ და რაც იუპიტერს შეშვენის, ის ხარს რო არ შეშვენის. ბრიტანეთში დღეს ამოქმედდა უცხოური გავლენის რეგისტრაციის სქემა ქვია, მოკლედ კანონი, რომელიც ამბობს, რომ ნუ რაც აქვს ჩვენ, აი მაგალითი რომ მოვიტანო, რამდენიმე კვირის წინ ბრიტანეთის საელჩომ განცხადება გააკეთა, სადაც მან გააკრიტიკა, რომ არ მიეცა საშუალება გაეცა გრანტი და დაეფინანსებინა მედია გამოცემა ტაბულა, რომელიც არის ევროპული საქართველო თუ დღეს როგორც ვქვიათ მათი პარტიული გაზეთი და ნაციონალური მოძრაობის 5 ნომრის და შეთავსებით ზურა ჯაფარიძის ძმის გია ჯაფარიძის NGO მომავლის აკადემია. დაეფინანსებინათ იმისთვის, რომ მათ საარჩევნო პროცესები გაეშუქებინათ. აპირებდა დაეფინანსებინა ორგანიზაციები, რომლებსაც გაცხადებული მიზანი აქვთ, აი დღესაც რო ამბობენ და მაშინაც რო ამბობენ, რომ ჩაეშალათ არჩევნები. აი ამას აპირებდა და ამაზე იწუწუნა საელჩომ. ჩვენ საქართველოს რომ დაგვეფინანსებინა, ეხა აი დღეს რომ მოვინდომოთ და დავაფინანსოთ ბრიტანეთში, გინდათ მედია გამოცემა და გინდათ არასამთავრობო ან რაღაც არაკომერციული ორგანიზაცია არჩევნების საკითხებზე სამუშაოდ, ჩვენ საქართველო უნდა დავრეგისტრირდეთ ბრიტანეთის უცხოური გავლენის რეესტრში. ხოლო ბრიტანეთს, რომელიც იგივე რამეს აფინანსებს ჩვენთან, არ უნდა რომ დარეგისტრირდეს უცხოური გავლენის რეესტრში. აი კითხვა ხო მარტივია, რომელიც შეუძლია ნებისმიერს დაუსვას ბრიტანეთის ელჩს და საელჩოს. აი რასთან გვაქვს საქმე? აი რაშია საქმე? რატომ არის თუ კი საქართველო დააფინანსებს ბრიტანეთში ზუსტად იგივე რამეს უნდა დავრეგისტრირდეთ და ბრიტანეთი რომ აფინანსებს საქართველოში ამის რეგისტრაციის მოთხოვნა არის დიდი შეურაცხყოფა ბრიტანეთისთვის. აი რა ხდება, რამე გვჭირს, რაიმე დეფექტი გვაქვს ქართველებს ბრიტანელებთან შედარებით, რაიმეთი დაბალი ვართ ბრიტანელებზე სიმაღლით, გონით, ჭკუით, ისტორიით, გამოცდილებით, რა დაგვიწუნა ბრიტანეთმა ჩვენ ქართველებს, რომ ამბობენ რომ მათ ის ჩვენ იქ თუ დავაფინანსებთ საარჩევნო პროცესებში მონაწილეობას, რომელი ჩვენ უნდა დავრეგისტრირდეთ საქართველო და ბრიტანელები არა. აი აგვიხსნან, რაიმე ისტორიაში მოხდა, არსებობს რაიმე ჩვენთვის უცნობი ტრაქტატი, რომელიც ბრიტანეთთან გვაქვს დადებული, სადაც ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ დავემორჩილებით მათ ნებას და აი რამე არის ასე. ხო ამას ხო ახსნა არა. სინამდვილეში ხო ეს არის ჩვეულებრივი ფარისევლობა, რომელიც უბრალოდ დიდპატარობის ფილოსოფიას ეყნობა 100 წლის წინანდელ ევროპულ აზროვნებას. როდესაც იყო დიდი ქვეყანა, პატარა ქვეყანა, აი რასაც მინდა, ჩემი უნდა გავიდეს, შენი არ უნდა გავიდეს. და როდესაც საუბრობენ აი ამავე დროს წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგზე, აი აქ ხო ჩანს მთელი ცინიზმი და ფარისევლობა, რომ ეს არის უბრალოდ პატარა სუსტი ქვეყნების ასე ვთქვათ, ჭკუაზე მოყვანის და კალაპოტში ჩასმის, რომ აი ეს არის თქვენი წესები და იმოქმედეთ, მათთვის ეს წესები არ ვრცელდება. ასე რომ აი ეს დღევანდელი ფაქტიც, რომ ბრიტანეთში ამოქმედებული კანონის და ეს ერთი ხომ არის, საფრანგეთშიც იგივე არის, ზუსტად იგივე კანონი საფრანგეთში, ნუ სხვა კიდევ მაგალითებს აღარ ვიტყვი, აი ესეც აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ მზად ვართ, ვაპატიოთ ცრუ კრიტიკა, რომელიც ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ მოდიოდა, დავივიწყოთ ეს წყენა, და გავაგრძელოთ ამ პუნქტიდან, რა თქმა უნდა, ურთიერთობა. თუ შეიძლება რომ დაუბრუნდეთ უშუალოდ არჩევნების დღესთან დაკავშირებულ მოლოდინს, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი პოლიტიკური ოპონენტების რეიტინგი არის ისტორიულ მინიმუმზეა, მათი განცხადებებიც არასერიოზულია, იმიტომ რომ აი ბოლო დღეებში უკვე იგრძნობა, რომ გარკვეულწილად უკან იხევენ და თუ აქამდე ამტკიცებდნენ, რომ 4-ში ყველაფერი სრულდება, ახლა ამბობენ, რომ 4-ის მერე შეიძლება ბრძოლა გაგრძელდეს, მაგრამ ამის მიუხედავად არ არის გამოსარაცხი გარკვეული პროვოკაციების საფრთხე. მით უმეტეს აქვე უნდა გავიხსენოთ ჰექსოგენის სკანდალი მაგალითად, რომელიც სრულიად რეალური იყო და საფრთხე სავარაუდოდ რომ არა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ძალიან მაღალ დონეზე ჩატარებული სამუშაო ძალიან მძიმე შედეგების წინაშე შეიძლება აღმოჩენილიყავით. აი, ფიქრობთ თუ არა, რომ გარკვეულ პროვოკაციებზე შეიძლება მცირე ჯგუფი მაინც წავიდეს 4 ოქტომბერს? თავისთავად ეს სასოწარკვეთის ყველაზე დიდი საფრთხე ეს არის, რომ სასოწარკვეთილი ჯგუფი შეიძლება წავიდეს არაპროგნოზირებად ნაბიჯებზე და ეს არის ის სამწუხარო მომენტი, რაც წახალისებულია დღეს ბრიუსელის მხრიდან, ბრიუსელის პრესპიკერმა თავისი განცხადებით გაიზიარა პასუხისმგებლობა შესაძლო ძალადობაზე, რომელიც ნაცმოძრაობის ორგანიზებული ღონისძიებიდან 4 ოქტომბერს შეიძლება მოხდეს. ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ არიან მონაწილეები და ეს ნაცმოძრაობა, მისი ორგანიზებული ღონისძიებები და ჩვენ ასევე უნდა აქედანვე ვიცოდეთ, ვინ ახალისებდა ამ ყველაფერს და ბრიუსელი ამ ჯერზე პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ვერ გაიქცევა, პირდაპირ გაზიარებული აქვს მას პასუხისმგებლობა, მოხდება ერთი ძალადობის ფაქტიც, ეს იქნება სრულად პოლიტიკურად გაზიარებული ბრიუსელის მხრიდან ამ ძალადობაზე პასუხისმგებლობა და რა თქმა უნდა ჩვენ ეს თუ მოხდა, ამაზე ძალიან ხმამაღლა ვისაუბრებთ და შესაბამის პოლიტიკურ პასუხსაც მოვთხოვთ მათ. რაც შეეხება, ნუ თავად რა თქმა უნდა 4-ში დასრულდება. ამიტომაც ვთქვი, რომ ეს არის გარკვეული ციკლის დასასრული, საარჩევნო ციკლის დასასრული. ჩვენ შარშან ავირჩიეთ პარლამენტი ოქტომბერში, პრეზიდენტი დეკემბერში, ავირჩიეთ თვითმმართველობას, დაკომპლექტდება სრულად არჩევითი ორგანოები, კონსტიტუციური ორგანოები ჩვენი ქვეყნის და 2028 წლამდე საქართველოს ექნება შესაძლებლობა, რომ არ აი ამ საარჩევნო რაღაც ხელოვნური დაძაბულობების შექმნით სრულად კონცენტრირდეს ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე. ჩვენ ეხლაც ხედავთ, როგორი ტემპები გვაქვს განვითარების ეკონომიკური, ვართ მოწინავე ზრდის ტემპებით, წარმოიდგინეთ, რომ არა აი ეს ფეხის დადებები გარედან და შიგნიდან კიდე ზურგში დანის ჩამცემები, საქართველო რამდენად მეც შეძლებდა ამ პერიოდში. ამიტომ 4-ში ნამდვილად დასრულდება. ის ძალადობრივი ატმოსფერო, რომელსაც ქმნის დღეს რადიკალური ოპოზიცია და უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები, 4-ში ქართველი ხალხი გამოვა არჩევნებზე და საკუთარი არჩევანი დაასრულებს იმ ძალადობრივ ატმოსფეროს, რომელსაც ცდილობენ თავს მოგვახვიან გარედან. არჩევნების შედეგები იქნება პოლარიზაციის დასრულების დასაწყისი, ამასაც ვარაუდობთ? არა, რა თქმა უნდა, პოლარიზაცია დარჩება იმ რადიკალების სახით, უბრალოდ ეს იქნება მარგინალური რადიკალური ჯგუფი, რომელსაც ფიქრობ ჩვენ, რომ 4 ოქტომბრის შემდეგ მთლიანად საზოგადოებამ უნდა მოვახდინოთ იგნორირება ამ ყველაფრის, არ მივაქციოთ დემონსტრაციულად ყურადღება მათ, ვინაიდან მათ სურთ ყოველდღიურად საქართველოს, ასე ვთქვათ, ამყოფონ მუდმივ დაძაბულობის პროცესში, ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ. 4 ოქტომბერს გამოვა ხალხი არჩევნებში, ხო უნდა დათვლა. აი დაითვალონ რამდენი ასეულობით ათასი საქართველოს მოქალაქე გამოვა არჩევნებზე, ითქვის თავისუფლად და ითვალონ გინდათ ქართულად, გინდათ ინგლისურად, გინდათ გერმანულად. დათვალონ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც გამოვლენ დემოკრატიულად, გამოავლენ თავის ნებას და გასცემენ ყველას პასუხს, შიგნითაც და გარეთაც, გასცემენ იმ ერთწლიანი სამარცხვინო ქცევის გამო, რომელსაც საქართველოს ზოგიერთი მოქალაქე ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ ჩადიოდა და უცხოელები, რომლებიც ცდილობდნენ ჩვენი ქვეყნის დაზიანებას. ამიტომ ნამდვილად 4 ოქტომბერს დასრულდება ის სიძულვილი, დასრულდება ძალადობა, დასრულდება საქართველოს არეულობაში შეყვანის მცდელობა და ჩვენ სრულად უკვე ხელისუფლების ყველა შტო პრეზიდენტიდან დაწყებული და ნებისმიერ მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი დამთავრებული, ყველა კონცენტრირებული ვიქნებით ჩვენი ქვეყნის აღშენებლობაზე და ჩვენი ორი მთავარი ეროვნული ამოცანის მიღწევაზე. ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისკენ ვიქნებით ორიენტირებული გამთლიანებაზე და კეთილდღეობის ამაღლებაზე ჩვენი მოსახლეობის. მაგრამ თუ გაგრძელდა ეს რადიკალიზმის წახალისების სქემა, რომელიც თქვენს ახსენეთ, რომელიც შეიცვალა ახალი რეგულაციების გათვალისწინებით, ახლა ჩვენ ხედავთ აი სასწავლებლების უნივერსიტეტების როლს, რომელიც გამოიკვეთა, მაშინ როგორ დასრულდება? თუ კი მუდმივად მაგალითად ვახსენოთ ტერორიზმზე ახალგაზრდებს ეუბნებიან, რომ არ არის ყოველთვის ნეგატიურ კონტექსტში წარმოსაჩენი საქმეო. აი როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? ჩვენი სახელმწიფოც და ჩვენ ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები, ჩვენი მოქალაქეებიც გამოცდილებას ვიძიებთ, რა თქმა უნდა, ჰიბრიდული საფრთხეების, ჰიბრიდული ინსტრუმენტები ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ და ზოგადად ეს არის ყველა ქვეყანაში არის საფრთხე და ჩვენს გარკვეული გამოცდილება გვჭირდებოდა იმისთვის, რომ გვესწავლა როგორ ვებრძოლოთ ამ ყველაფერს და ვფიქრობ, რომ ჩვენ მივაგენით მთავარ გასაღებს, ეს არის მხილება. 2020 წელს ყალბი პარალელური დათვლის მხილებით, რომელშიც ჩვენ ვამხილეთ არა მხოლოდ NGO სამართლიანი არჩევნები, მაგრამ ვამხილეთ მათ შორის USAID, ვამხილეთ ამერიკის საელჩოს თანამშრომლები, რომ ისინი ჩართული იყვნენ 2020 წელს PVT-ის ყალბი ინფორმაციის ყალბი შედეგების გავრცელებაში. მაშინ ყველას ვეგონეთ გადარეულები, რომ დავეჯახეთ ამერიკას და USAID-ს. გავიდა დრო და რასაც ჩვენ ვამბობდით USAID-ზე, ზუსტად იგივე და ცოტა მეტი თაღლითი უწორეს საერთოდ ამ ორგანიზაციას და გააუქმეს, დახურეს. ჩვენ ვამბობდით, რომ უბრალოდ ცოტა შეეცირებინათ თავისი მავნე საქმიანობა და ამერიკის ახალმა პრეზიდენტმა საერთოდ დახურა, იმდენად მავნე იყო მათი საქმიანობა. ამიტომ და ბოლო პერიოდში თქვენ ხედავთ, მათ შორის უნივერსიტეტების გამოყენების სქემის მხილება, ზუსტად ამაში არის მთავარი ჩვენი სიძლიერე. ამიტომაც არის სიმართლეში და არის მხილებაში. ჩვენ ვამხილებთ ყველაფერს და განსაკუთრებით რაც შეეხება აი ეს ბოლო მათ შორის თქვენთან იყო გადაცემა საქართველოს უნივერსიტეტში და ეს არ არის სიახლე, თქვენ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ხედება მათ შორის სასწავლო დაწესებულებების გამოყენება რადიკალიზაციისთვის, იცით რომ პრეზიდენტ ტრამპსაც ამ მხრივ არის ძალიან გახსნილი და ღია საუბრობს იმაზე, თუ როგორ ხდება რადიკალების, შიდა ტერორისტების მომზადება და ასე ვთქვათ, წახალისება და ეხლაც ხომ თითქოს არაფერი არ ხდებაო რა და საქართველოს უნივერსიტეტში ის ტრენინგები, რომელიც იქ ტარდება, მე-9, მე-10, მე-11 კლასელებს ეუბნებიან, რომ ის, ვინც ერთი ადამიანისთვის ტერორისტია, სხვა ადამიანისთვის შეიძლება თავისუფლების მებრძოლი უნდა იყოს. აი ამას აკეთებს დღეს საქართველოს უნივერსიტეტი, რომელიც სტუდენტებს უნდა ასწავლიდნენ და მე-9, მე-10, მე-11 კლასელებს საკუთარი უნივერსიტეტის კედლებში, რომელიღაცა სართულზე და რომელიღაცა ორგანიზაცია ეუბნება, რომ ტერორისტი შეიძლება თავისუფლების მებრძოლი უნდა იყოს და ამას აფინანსებენ უცხოელები. ეს სქემები ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის გაშიფრული და ნაწილობრივ და ის რაც გაშიფრულია ბოლომდე არ არის ჯერ გასაჯეროებული, თუმცა ვფიქრობ ეს არის მნიშვნელოვანი და ეს იქნებოდა ჩემი მოლოდინი უსაფრთხოების სამსახურის მიმართ, რომ ბოლომდე ჩაყვნენ, ვინ აფინანსებს ქვეყნის გარედან ტერორისტების მომზადება საქართველოში. და აქ თუ აღმოჩნდება 1 ცენტი მაინც ბრიუსელიდან ჩარიცხული. აქ თუ აღმოჩნდება 1 ცენტი მაინც ევროკავშირის რომელიმე ქვეყნის დედაქალაქიდან, იქ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მკაფიო და ხმამაღალი. ტერორისტების მომზადებას ბრიუსელის ფულით თუ რომელიმე სხვა ფულით საქართველო არ დაუშვებს ორი მიზეზის გამო. პირველი, ჩვენ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ინტერესებზე ზრუნავთ და მეორე, მათ შორის ევროკავშირზე და ზრუნავთ და სხვა წერტილებზე. აქ ვინც ფიქრობს, რომ ეს ტერორისტები აი აქ რომ მოამზადებენ საქართველოს უნივერსიტეტში, რომ ეტყვიან, რომ შენ ტერორისტული აქტი შეიძლება ჩაიდინო და თავისუფალ მებრძოლი გეწოდოს, ლაზარე გრიგორიადის სხვა რამე კი არ იყო. მან ჩაიდინა ტერორისტული აქტი, შიდა ტერორიზმს ეძახის ზუსტად ამას ამერიკის ადმინისტრაცია, მოლოტოვის კოქტეილი, ის აქციას გმირად. აი ამ ხალხმა ტრენინგს ამიტომ ატარებენ, რომ ლაზარე გრიგორიადისი არის გმირი ტერორისტი. და ეს ტერორიზმი, ვინც აქ აფინანსებს და ყველა უცხოელს ჩაუყვებით და ყველას მივაგნებთ, ვისი ფული, რომელი ქვეყნის და რომელი დონორის ფული არის. აი ამის უკან ჩაუყვებით ყველას და ყველას ვახვეთ ხმამაღლა და ერთი რამე უნდა იცოდნენ და ეს გამოცდილება სამწუხაროა რომ ვერ შეიძინეს და ახლო აღმოსავლეთში რაც ხდება ვხედავთ. აი ასე თითქოს იქ მავნებლობის შემოიფარგლებოდა, ესე აღმოჩნდებოდა ხოლმე შემდეგ, რომ ტერორისტები ჰქონიათ თურმე დონორებს დაფინანსებული. გახსოვთ თქვენ, მათ შორის აი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებისას აღმოაჩენენ ხოლმე სხვადასხვა დონორი ორგანიზაციის სიმბოლიკას ამა თუ იმ ტერორისტულ ბანაკებში. ასე რომ ტერორიზმებს როცა აი აფინანსებს, ეს არათუ წითელი ხაზი არის. ამას არანაირი დაშვება საქართველოში არ ექნება, ჩავყვებით ბოლომდე ყველა ამ სქემას და რაც შეეხება სხვადასხვა აი ამ მცდელობებს დაწესებულებების გამოყენებისა და საქართველოს უნივერსიტეტი, ნუ ეს უკვე იქცა სიმბოლოდ საქართველოში რადიკალიზმის წახალისებისა და ბავშვების რადიკალიზაციისა. ფაქტობრივად არასრულწლოვან ტერორისტებს ამზადებენ იმით, რომ ახდენენ მათ რადიკალიზაციას და განწყობას ქვეყნის წინააღმდეგ უპირველეს ყოვლისა და მათ შორის იმით, რომ ძალადობას როგორც მისაღებ ინსტრუმენტს ასწავლიან. დიდი მადლობა ბატონ შალვა, როგორც გვებრძანეთ, საზოგადოება თავის პასუხს რადიკალიზმს და მის წახალისებას გასცემს ორ დღეში, უკვე 4 ოქტომბერს არჩევნებზე და მადლობა, რომ აი ორი დღით ადრე მნიშვნელოვან დღემდე იყავით ჩვენი სტუმარი. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი პასუხობდა იმედი ლაივის კითხვებს. ჩვენ უკვე დავბრუნდებით საარჩევნო დღეს სპეცეთერში. მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის.